ქართული მედია რასაკვირველია ყურადღებას ამახვილებს ძალზედ მნიშვნელოვან თემებზეც, მაგრამ ხშირად და ობიექტურ მიზეზთა გამო მას სამწუხაროდ დრო არ ყოფნის გაანალიზოს ის მოვლენები, რომლებიც არსებით ზეგავლენას ახდენს უშუალოდ ჩვენს პოლიტიკურ და ეკონომიკურ მდგომარეობაზე, აგრეთვე უსაფრთხოების გარემოზე. მედია გადმოსცემს და გადმოსცემს, მაგრამ ხშირად მხოლოდ ფაქტებს და ამ ფაქტებზე დაყრდნობით ვრცელი ანალიზი კი განა არ არსებობს, მაგრამ თითქოს ეს ანალიზი ჩაკარგულია. გავბედავ და ვიტყვი მედიის ნაკლები ინტერესი გლობალური თემების მიმართ ხშირად მომიტევეთ და ამომრჩევლის, როგორ თქვა ახლა და ბრალიცაა. ყოველდღიური თემების მიმართ ბუნებრივი ინტერესი ჭამს, შთანთქავს გლობალურ თემებს. მედია შესაბამისად ფეხს გიწყობთ სწორედ თქვენ, ანუ ამომრჩევლებს, გაწვით იმას, რაც თითქოს უფრო გაინტერესებთ. და კიდევ, მაყურებელს სამწუხაროდ უფრო იზიდავს საარჩევნო ცხელება კი არა, ამას ვინჩივის, კინკლაობა, ყვითელი თემები ან მოყვითალო თემები. ვიდრე ვთქვათ დღევანდელი მსოფლიო თემა უმნიშვნელოვანესი თემა, კავკასია და კავკასიის რეგიონში განახლებული კონფლიქტი. სომხეთ-აზერბაიჯანის ომი, რომელმაც რეგიონი შეიძლება ისე ააფეთქოს, ისედაც მძიმე რეგიონი, ისე ააფეთქოს, რომ კითხვის ნიშნის ქვეშ დადგეს არა მხოლოდ მისი განვითარება, არამედ რეგიონის სახელმწიფოების, მათ შორის საქართველოს, ჩვენი სამშობლოს სუვერენიტეტის ხარისხიც. ჩვენი დღევანდელი გადაცემა სწორედ რეგიონს და უშუალოდ სომხეთ-აზერბაიჯანის კონფლიქტს ეხება, ოღონდ გლობალურ კონტექსტში და მას მივაბავთ რამდენიმე ისეთ თემასაც, რომელთა შორის კავშირიც ერთი შეხედვით არ იკვეთება. დავიწყოთ. დავიწყოთ ამ თემასთან თითქოს პირდაპირი კავშირი რომ არა იმ ფაქტით. ბრიუსელში როგორც იქნა, ხას უსვამ, როგორც იქნა ჩავიდა საქართველოს მოქმედი პრემიერი და მმართველი პარტიის სიის პირველი ნომერი ბატონი გიორგი გახარია, რომელიც ბატონ სტოლტენბერგთან ერთად არის ახლა ფოტოზე. რას ნიშნავს სიტყვები როგორც იქნა? რას და იმას, რომ პრემიერობის 13-14 თვიან პერიოდში პრემიერს ბრიუსელისკენ, არც ევროკავშირისკენ და არც ნატოსკენ არ გაუხედავს. ოღონდ პარალელურად თავს იმით იწონებდა, რომ საქართველოს უზარმაზარი პროგრესი აქვს ევროატლანტიკური ინტეგრაციის გზაზე. ცხადია, ოპონენტები ახლა მეტყვიან და მართალმიც იქნებიან, რომ პრემიერის ბრიუსელში არ ჩასვლის, ანუ ჩაუსვლელობის მიზეზი არის და იყო პანდემია. და ოკეი, კვლავ ვიმეორებ, დავეთანხმები კიდეც ამ ოპონენტებს, მაგრამ პანდემია მე ყოველ შემთხვევაში ესე მახსოვს, იყო მიმდინარე წლის თებერვალ-მარტიდან. მე ვკითხულობ, რატომ არ ესტუმრა პრემიერი გახარია ბრიუსელს, მაგალითად შარშან ოქტომბერში, როცა პანდემია არ იყო, ნოემბერში, დეკემბერში და მე მაქვს ამ კითხვაზე ჩემეული პასუხი. იმიტომ რომ 2019 წლის 20 ივნისის მოვლენები, ანუ გავრილოვის ღამე, უმძიმესი გავრილოვის ღამე, დემონსტრანტთა დარბევა ხელისუფლების ვერსიით დაშლა. იმ დროს ჯერაც ცხელი ამბავი იყო, ახალი მომხდარი იყო და პრემიერმაც თავი აარიდა ევროპელ კოლეგებს, უშუალო შეხვედრების დროს კრიტიკა არ იქნებოდა კარგი მოსასმენი და ეს ბატონმა გახარიამ კარგად იცოდა. მაგრამ ახლა პრემიერი ბრიუსელში მაინც ჩავიდა და მან ისაუბრა ჩრდილოატლანტიკურ ალიანსზე, შავი ზღვის უსაფრთხოებაზე. ეს ძალზედ მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ რუსეთი ცდილობს ამ ზღვის საკუთარ ტბად გადაქცევას, პრაქტიკულად ესეც შეიძლება შევაფასოთ და პროცესში საქართველოს როლზე და მისიაზე. აგრეთვე გაგიკვირდებათ და სომხეთ-აზერბაიჯანის განახლებულ კონფლიქტზე, ანუ იმ თემაზე, რომელიც ჩვენი დღევანდელი გადაცემის მთავარი თემაა. დასავლელი პარტნიორები, კონკრეტულად კი ნატოს ლიდერი ბატონი სტოლტენბერგი დაინტერესდა საქართველოს პოზიციით კავკასიაში განახლებული საომარი მოქმედებების მიმართ. პრემიერმა, როგორც ცნობილია, დახურულ შეხვედრაზეც თქვა და ღიადაც გაიმეორა, რომ საქართველო მზადაა მხარეებს თბილისი, ანუ დედაქალაქი ჩვენი ქვეყნისა, მოლაპარაკებების სივრცეც შესთავაზოს. ანუ მხარეებს ბატონ ალიევს და ბატონ პაშინიანს. ნახეთ როგორი ფოტოა, ბატონი პაშინიანი არც უყურებს ახლა ბატონ ალიევს, ეს ერთ-ერთი შეხვედრიდან არის წარსულში. რა თქმა უნდა, თბილისში საკითხის გადაწყვეტის, თბილისში საკითხი რომ არ გადაწყდება, ეს ყველა ვიცით, უფრო სერიოზული, უფრო ძლიერი მოთამაშეები, ხლავები, ასეთ შეიძლება ითქვას, ჩაერთვენ ამ პროცესში. რუსეთი
რომელიც ვის უჭერს მხარს, ჯერაც გაურკვეველია, რასაკვირველია სომხეთსო, ბევრი თქვენგანი ითქვის, მაგრამ ასეა კი. თურქეთი, რომლის ლიდერიც აცხადებს, რომ სომხეთი უნდა გავიდეს ოკუპირებული ტერიტორიებიდან, ყველაფერი მხოლოდ ამის შემდეგ დაწნარდება, ანუ ბატონი ერდოღანი ამბობს ამას და აგრეთვე მის საგარეო საქმეთა მინისტრი ბატონი ჩივაშოღლუ. ამერიკის შეერთებული შტატები, რომელიც უფრო აზერბაიჯანს აკრიტიკებს, თქვათ ესე, ვიდრე სომხეთს, საფრანგეთი, რომლის ლიდერი მაკრონიც აცხადებს, რომ კონფლიქტის ზონაში გამოჩნდნენ სირიელი დაქირავებული ბოევიკები, რომლებიც ზონაში გაგიკვირდებათ და თურქეთიდან მოხვდნენ. ანუ ისინი ერდოღანმა გაატარა და კვლავ ერდოღანზე უნდა თქვა ორი სიტყვა, რომელიც ამბობს შემდეგს. მიხედეთ თქვენს საქმეს. ამას ეუბნება ის ევროპელ კოლეგებს. დაუბრუნდეთ საქართველოს, ამ თემაზე ხელისუფლებამ თამამი განცხადება კი გააკეთა, თუმცა სითამამეში ის ალბათ ვერ გაეჯიბრება, ვერ გაუტოლდება მის ოდინდელ ოპონენტს მიხეილ სააკაშვილს, საქართველოს მესამე პრეზიდენტი, მან დაწერა საკმაოდ ვრცელი პოსტი, რომელსაც მე ბოლომდე ცხადი არ ჩავიკითხავ, მაგრამ მის ძირითად პასაჟებს კი გაგაცნობთ და აი ციტატის გაგრძელება ამგვარია. ჩემი პოზიცია ერთმნიშვნელოვანია და ემყარება ტერიტორიული მთლიანობის პრინციპს, რაც გულისხმობს, რომ მთიანი ყარაბაღი არის აზერბაიჯანის რესპუბლიკის სუვერენული ტერიტორია და ამ ფაქტს ვერაფერი შეცვლის. პრეზიდენტი სააკაშვილი, როდესაც საერთაშორისო სამართლის ორი ნორმა ეჯახება ერთმანეთს ტერიტორიული მთლიანობისა და ერთად თვითგამორკვევის, როგორც ჩანს, ამ შემთხვევაში ყოველ შემთხვევაში არის სწორედ ამ ნორმის მხარეს. ეს პირველი პასაჟია მისი, ხოლო მეორე პასაჟი ასეთია. საქართველო დაინტერესებულია კავკასიის სამ ერს შორის ძმური და მეგობრული ურთიერთობებით, ჩვენი მომავალი ბალტიის სამ ქვეყანას შორის ურთიერთობის მსგავსი უნდა იყოს, ლიეტვა, ლატვია და ესტონეთი. მხოლოდ გარე ძალები არიან დაინტერესებულნი მოხდეს ჩვენი დანაწევრება. მათ ამის უფლება არ უნდა მივცეთ, რა გვაქვს საწინააღმდეგო გულწრფელად გეტყვით ამ განცხადების მიმართ. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ლიდერის მხრიდან მისი მოძრაობის პრემიერ-მინისტრობის კანდიდატია, როგორც მოგეხსენებათ ბატონი სააკაშვილი, განცხადების პირველი ნაწილია ცოტა საკამათო, მე თუ მკითხავთ. მესამე პრეზიდენტი კვლავ იმეორებ ამბობს შემდეგს. კიდევ ერთხელ გავიმეოროთ, ჩემი პოზიცია არის ერთმნიშვნელოვანი, ემყარება ტერიტორიული მთლიანობის პრინციპს, რაც გულისხმობს, რომ მთიანი ყარაბაღი არის აზერბაიჯანის რესპუბლიკის სუვერენული ტერიტორია და ამ ფაქტს ვერაფერი შეცვლის. ასეა. მხოლოდ ვიკითხავ, ერთი წამით წარმოვიდგინოთ, გიოთ, რომ სააკაშვილი მართლაც გახდა პრემიერი და შევიდა აი ამ შენობაში, ანუ კანცელარიაში. მე მინდა ვიკითხო, გაიმეორებს თუ არა პრეზიდენტი სააკაშვილი ამ სიტყვებს, თუ უფრო მოზომილი, უფრო თავშეკავებული იქნება სომხეთის განაცხენების გათვალისწინებით, შესაძლო განაცხენების გათვალისწინებით და კიდევ და ოდნავ მცირედით პროაზერბაიჯანული პოზიცია ცოტა ამოვარდნილია დასავლეთში ჩამოყალიბებული ნეიტრალური აზრისაგან, რომლის თანახმადაც ახლა შეტევაზე გადასულ აზერბაიჯანს უფრო აკრიტიკებენ, ზოგადად თავშეკავებისაკენ მოუწოდებენ ვიდრე სომხეთს. აქვე ვიტყვი, რომ არსებობს მოსაზრება, რომ სომხეთს ჯის არა მხოლოდ აზერბაიჯანი, არამედ პარტნიორად წოდებული ოღონდ ოსტატურად მოთამაშე მოსკოვი და კონკრეტულად პუტინი, რომელსაც საკმაოდ აღიზიანებს პრეზიდენტ პაშინიანის დასავლური, ან მოდი ასე ვთქვათ, სარქისიანის პოლიტიკასთან, ან ყოფილი პრეზიდენტი ვახსენე, შედარებით დასავლური პოლიტიკა, დემოკრატიული პოლიტიკა შედარებით ხაზს უსვავ ამას. ამ ვითარებაში შეუძლებელია გამოვტოვოთ კიდევ ერთი ამბავი, სააკაშვილის მცირედი, ოდნავი პროაზერბაიჯანული აქცენტის პოზიციის გამო საკმაოდ გაღიზიანდნენ ერევანში სომხეთის განათლების მინისტრმა აირიკ არუთუნიანმა მისთვის ერევნის სახელმწიფო უნივერსიტეტის საპატიო დოქტორის წოდების ჩამორთმევა მოითხოვა და უნივერსიტეტმა სააკაშვილს ეს წოდება ჩამოართვა. კიდე ცხადია, არ არის ეს უნივერსიტეტი მაგალითად ოქსფორდი, მაგრამ მაინც ახლა რეგიონული მოთამაშე ვართ ჩვენც და სომხეთიც და ცოტა დაიძაბა ვითარება ამ თვალსაზრისით. დაუბრუნდეთ სომხეთ-აზერბაიჯანის კონფლიქტს, აკითხვი კიდეც რომ ძალიან ვრცელი გავამივამეთქი ეს ედიტორიალი და ვრცელი უკვე არის, მაგრამ კიდევ ბევრი მაქვს სალაპარაკო, ვიდრე სტუმრებთან გადავიდოდი ან ინტერვიუთი ან სიუჟეტს წარმოგიდგენდეთ. ზუსტად იმ დროს, როდესაც გახარია ბრიუსელში მოლაპარაკებებს მართავდა და მეზობელ სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის დიდი და ახალი კონფლიქტი დაიწყო, გიბოდი შეფდა, ესეთი სიტყვა უნდა ვიხმარო, მომიტევოს ბატონმა შოთაძემ.
ფეხი გამოყო საქართველოს პროკურატურამ და მიხეილ სააკაშვილის წინააღმდეგ ახალი საქმე წამოიწყო. სააკაშვილს აზერბაიჯანისთვის მიწების მიყიდვას ედავებოდნენ თუ ედავებიან. რეალურად პროკურატურას ხოლო მანამდე რამდენადაც ვიცი თავდაცვის უწყებას რაღაც რუკები შეუგდეს, ესე შემიძლია თქვა მოსკოვიდან, უფრო კონკრეტულად სავარაუდოდ სწორედ FSB-დან, KGB-დან, რუკების სკრინები შეუგდეს, ფოტოები შეუგდეს, მოსკოვიდანაა წამოღებული, კითხვა პროკურატურის ხელმძღვანელის მისამართით უნდა დავსვათ. არ იყო აუცილებელი ამ საქმის გადამოწმება? თუ გადამოწმდა, რატომ იყო აუცილებელი ამ საქმის წამოწყება სწორედ ახლა, ანუ იმ ფონზე, როდესაც ვიმეორებ, გახარია იყო ბრიუსელში და საუბრობდა მათ შორის საქართველოს ნატოს ურთიერთობებზე და სომხეთი და აზერბაიჯანი კი ერთმანეთს კვლავ არინდობდნენ. საქმის წამომწყები პირები კი არა, ხელისუფლების ცალკეული წარმომადგენლები ყურადღებას არ აქცევენ ერთ დეტალს, ერთ უმნიშვნელოვანეს დეტალს. რა დოკუმენტებსაც არ უნდა იძლეოდეს KGB, FSB, რუსეთი, მოსკოვი, კრემლი და ირიბად სულ რომ სიმართლე იყოს ეს დოკუმენტები, ამ დოკუმენტებში ცხადია მნიშვნელოვანია ეს სიმართლე. ცხადია მნიშვნელოვანია ეს დოკუმენტები, მაგრამ გაცილებით მნიშვნელოვანია პასუხი კითხვაზე რატომ? რატომ გვაპარებს ამ დოკუმენტებს კი არა პროვოკაციას KGB სწორედ ახლა? რატომ უწევს პროკურატურის ბოდიში და გაფუჭებული, სხვა სიტყვას არ ვიხმარ, მომიტევეთ, თუმცა სხვა სიტყვა მქონდა მოფიქრებული გამოსწორება სხვა ამ შემთხვევაში საგარეო საქმეთა სამინისტროს საქმე. კითხვა, რამდენად აუცილებელი იყო სააკაშვილის წინააღმდეგ ახალი კამპანიის გაჩაღება ახლა არჩევნების პერიოდში პოლიტიკურად ანგაჟირებული და ყველამ ვიცით, რომ რეალურად პოლიტიკურად ანგაჟირებულია პროკურატურის მხრიდან. სწორედ ეს კითხვა დაუსვეს გახარიას სხვათა შორის ბრიუსელში ჩემი ინფორმაციით. პრემიერს იქ პასუხი არ გაუცია, თუმცა ეს კითხვა უკვე დაბრუნებულმა გახარიამ გაუმეორა ხსენებულ ჩოთაძეს. არ ვიცი რა უპასუხა გენერალურმა პროკურორმა, გულწრფელად გეტყვით, მე არ ამყავს წყაროები პროკურატურაში და უფრო მყავს ცოტა ამაღალი განცხადება გაუმდის, მაგრამ მაინც სწორედ ბრიუსელში, მაგრამ მას ჩოთაძეს ჩანს ეგონა, რომ პრემიერს აამებდა, მმართველ ძალას აამებდა სწორედ სააკაშვილის წინააღმდეგ ამ კამპანიის დაწყებით. და ბოლოს ამ პასაჟის მიწურულს ცხადია ძალიან მნიშვნელოვანია საზღვრის დემარკაცია, დემილიტაცია. ჩვენ გვყავს 4 საახმელეთო მეზობელი, თურქეთის, რუსეთი, რომელიც არ ცნობს ჩვენს ტერიტორიულ მთლიანობას, სომხეთი და აზერბაიჯანი. თურქეთთან გვაქვს ჩვენ ყველაფერი მოწესრიგებული და აუცილებელია ყველაფრის მოწესრიგება, ყველასთან ალბათ არ გამოვა რუსეთთან ამ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში და სომხეთთან და აზერბაიჯანთან კი ნამდვილად აუცილებელია, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ამის გაკეთება. თუ არსებობს ახალი გარემოებები 2006-2007 წლის შეთანხმების ჩვენთვის დამატებით უკეთ გარდაქმნის შესაძლებლობისთვის, ცხადია ეს შესაძლებლობები, გარემოებები უნდა გამოვიყენოთ, საქართველოს უნდა გამოიყენოს კვლავ ვიმეორებ, თუ არსებობს რაღაც დოკუმენტები, რუკები და ასე შემდეგ. ოღონდ ყველაფერი ყოველგვარი შოთაძის და პოლიტიკური ელფერის გარეშეა ეს გასაკეთებელი. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ვაგრძელებთ და ნელ-ნელა უახლოვდებით უშუალოდ კონფლიქტის თემას. პუტინი, ევროპის მთავარი დიქტატორი ორიდან მეორე მოგეხსენებათ ნამდვილად არის ბატონი ლუკაშენკო, რომელსაც წყალი აქვს შეყენებული. მოდი ასე ვიტყვი, სათავისოდაც მუშაობს. პუტინმა რამდენიმეჯერ ისაუბრა დაპირისპირებული ქვეყნების ლიდერებთან, მიუახლოვდია პუტინს, პაშინიანთან და სხვათა შორის გულგრილად ისაუბრა. რატომ? პუტინზე მკაცრი იყო მისი პრეზმდივანი პესკოვი, რომელმაც უფრო კონკრეტული განცხადება გააკეთა და მან თქვა, რომ ნებისმიერი განცხადება რაიმე სახის სამხედრო ჩარევის თაობაზე არის ნავთის ცეცხლზე დასხმა. ჩვენ ამის კატეგორიული წინააღმდეგი ვართ და საკითხის ასე დასმას ვეწინააღმდეგებით პესკოვი, ცხადია გულისხმობს თურქეთს, რომელიც ასევე ცხადი კი არა ცნობილია, რომ ხარს უჭერს აზერბაიჯანს. სხვათა შორის ბარემ ვიტყვი, იმიტომ რომ კი ვიმუშავე ამ თემაზე, მაგრამ ამასობაში რაღაც ძალიან მნიშვნელოვანი თემებიც მოხდა. მაგალითად, უკრაინის მართველი პარტიიდან ისმის, რომ უკრაინა სამხედრო დახმარებას აღმოუჩენს აზერბაიჯანს. სომხეთმა ისრაელიდან გამოიწვია ელჩი, იმიტომ რომ ისრაელმა უპილოტო თვითმფრინავები მიაწოდა აზერბაიჯანს. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ არ დასტურდება ჯერჯერობით, მაგრამ მაინც ვაგნერის დაქირავებულები შეიძლება უკვე არიან ჩასულნი
სომხეთ ხმიანი ყარაბაღის ტერიტორიაზე ცხადია იმისთვის რომ დახმარება აღმოუჩინონ სომხეთს. ეს განსაკუთრებით საინტერესოა იმის გათვალისწინებით, რომ ვრცელდება ინფორმაცია იმის თაობაზე, რომ თურქეთმა გამოატარა სირიელი დაქირავებულები. მოკლედ, ირევა და ირევა ვითარება ჩვენს გარშემო. რუსულ მედიაში ასე ამბობენ, ეს იქნება არა თურქეთის დახმარება აზერბაიჯანისთვის, არამედ ნატო ODKB-ს დაპირისპირება, თუ ეს დაპირისპირება მოხდა, ანუ თუ თურქეთი ღიად ჩაერევა ამ კონფლიქტში. ცხადია, დაიმსხვრევა ამ შემთხვევაში მითი თურქეთისა და ჩემთვის არც არსებულა ეს გულწრფელად გიყვით თურქეთისა და რუსეთის სამარადისო მეგობრობა, ისინი უფრო სიტუაციური პარტნიორები იყვნენ, მაგრამ მითიც კი დაიმსხვრევა მათი პარტნიორობის შესახებ, თუ ისინი ერთმანეთს მართლაც წაეკიდნენ, თუმცა მე გულწრფელად გეტყვით ამის მოლოდინი ისევე როგორც ბევრს არ მაქვს რომ ესე ღიად დაიწყება ომი თურქეთსა და რუსეთს შორის კავკასიის რეგიონში. თუმცა მეორე მხრივ უფრო რეალურია რომ ვაშინგტონს და პარიზს ანკარა ალბათ ადრე თუ გვიან მაინც მოусმენს და კონფლიქტში ღიად მაინც არ ჩაერევა თუ თურქეთი როგორც ნატოს წევრი ქვეყანა მხოლოდ განცხადებებით შემოიფარგლება შესაბამისად კონფლიქტში არ ჩაერთვება არც რუსეთი ესეც უნდა ვივარაუდოთ ამავე დროს 10 წუთის წინაც თქვი და ახლაც გავიმეორებ ასე ჩანს ოსტატურად მოთამაშე რუსეთი პაშინიანს თითქოს სწირავს მეთქი ვერ ვიტყვი ჯის იმ შედარებით პროდასალური პოლიტიკის გამო რომელიც სომხეთის ლიდერმა არჩია განსხვავებით თქვათ მისი წინამორბე დებისაგან პაშინიანს ხომ სოროსელს ეძახიან ეს არ ვიცი ისიც თუ არა მოსკოვში არის სოროსის ფონდიდან დაფინანსებულს სხვათა შორის ამას ვარაუდობს ექსპერტი ლაშა ძებისაშვილიც აი რომ არ განახლდება და სერიოზული კონფლიქტი რო არ იქნება მე მისი Facebook სტატუსიდან ამონარიც გაგაცნობთ ლაშა ამბობს სტრატეგიულ დონეზე აჩქარაა მოსკოვის ჯის ერევანს ანუ პაშინიანის მთავრობას პროდასავლურობის გამო და საბოლოო ჯამში არც არაფერს გააკეთებს ყარაბაღის და სხვა ოკუპირებული ტერიტორიების ნახევარიც რომ წაიღოს აზერბაიჯანმა სომხეთის მიერ ოკუპირებულების. მეორე ექსპერტის ნოდარ ხარჩილაძის თქმით, კონფლიქტის სრულმასშტაბიანი ესკალაცია ნაკლებადაა მოსალოდნელი. აზერბაიჯანს აქვს რამდენიმე მიზანი მოკლე დროში სამხედრო ქმედების შედეგის ჩვენება, ვიდრე საერთაშორისო თანამეგობრობის ზეწოლა გაიზრდება და სომხეთისათვის იმის ჩვენება, რომ არანაირი სამხედრო ძალთა ბალანსი მათ შორის არ არსებობს და აზერბაიჯანი ნიშნულოვნად წინ არის, ნიშნულოვნად ძლიერია, ვიდრე თქვათ სომხეთი, ამას ამბობს ნოდარ ხარშილაძე და იგივე ეს თქმა შეიძლება პრინციპში თენგიზ ფხალაძეს მეორე ექსპერტი, მესამე ექსპერტიც ამას იმეორებს, ის ამბობს, რომ რუსეთ-თურქეთის ომი, აპოკალიფსი და ასე შემდეგ სცენარები ამ ეტაპზე ნაკლებად სავარაუდოა, ეს არის თენგიზ ფხალაძის მოსაზრება, მისივე თქმით, რაც შეეხება კონფლიქტის ფართო მასშტაბიან ესკალაციას და მათში გარე ძალების ჩართვას, ეს ნაკლებად სავარაუდოა, მაგრამ თუ კონფლიქტმა ასეთი განვითარება მიიღო, ამბობს ფხალაძე, ეს არის აპოკალიფსური სცენარი საქართველოსთვის უშუალოდ, იმიტომ რომ ეს ნიშნავს ძალიან სერიოზულ და ფართო მასშტაბიან ომს სამხრეთ კავკასიაში. აქ ძალიან აქტიურად არიან ჩართულნი გარე ძალებიც, ფხალაძისავე თქმით, აქტიურად არიან ისინი ჩართულნი და დაინტერესებულნი იმაში, რომ მუდმივად არსებობდეს დაძაბულობის კერა. გარე ძალებში ბატონი ფხალაძე სავარაუდოდ კი არ ნამდვილად გარწმუნებთ გულისხმობს სწორედ რუსეთს, რომლის ერთი კინკილა აგენტიც კი, ჯაშუშიც კი, ჩვენ უკვე რახანია წლები არ გამოგვივლენია ამ ქვეყანაში, არ გვიმხელია ამ ქვეყანაში. მოკლედ ეს იყო ციტატის დასასრული ამ შემთხვევაში ბატონი ფხალაძისა, ისე სამი ექსპერტის მოსაზრება გაგაცანით ჩემი ედიტორიალის ამ ნაწილში. ამ გარე ძალებში კვლავ მეორე პრასაკვირველია იგულისხმება რუსეთი, რომელსაც სომხეთის ტერიტორიაზე აქვს სამხედრო ბაზა. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ბევრმა არ იცის შესაძლოა და ვიტყვი, რომ საქართველოს სახელმწიფო საზღვრიდან გიუმრიში განლაგებულ რუსეთის სამხედრო ბაზამდე დაახლოებით ის მანძილია, რაც თბილისიდან გორამდე, ანუ 80 კილომეტრი. და კი ვამბობთ, რომ მოსკოვი პროცესებში ალბათ მაინც არ ჩაერევაო, მაგრამ ამ ვითარებაში ნებისმიერი თამამი პროგნოზი მაინც საფრთხილოა, მithumetes თუ ოკუპირებული ყარაბაღის ტერიტორიას გასცდა კონფლიქტი, უფრო ფართო მასშტაბიანი გახდა და ამ შემთხვევაში რუსეთს აქვს ერთგვარი ვალდებულებაც კი რომ დაიცვას სომხეთი, რამდენადაც ეს უკანასკნელია, რომ სომხეთი არის ODKB-ს წევრი. და ასევე არ ვიცით საბოლოო ჯამში რა ტრიალებს ამ პუტინის თავში, აი ამ რომ გაანულა საკუთარი პრეზიდენტობა,
იმპერიის თავში. აქვე ერთი ციტატაც გლობალიზაციისა და რეგიონული განვითარების ცენტრის ხელმძღვანელი სტეპან გრიგორიანი ამბობს, თუ აზერბაიჯანულ სომხურ დაპირისპირებაში პრინციპში იმას იმეორებს, რაც მე ვთქვი და არა მარტო მე, თურქეთი ჩაერევა, ამ შემთხვევაში თურქეთზე ამახვილებს ის ყურადღებას, ასეთ შემთხვევაში ამ პროცესში რუსეთი ჩაერევა. სომხეთი თითქოს ცდილობს შემოიყვანოს რუსეთი ამ კონფლიქტში ღიად, მიუხედავად იმისა, რომ სომხეთი ცოტა პროდასავლურია ახლა, ვიდრე იყო თქვა 7 წლის წინ, იმიტომ რომ სომხეთის ხელისუფლება ხვდება, რომ მას არ აქვს არანაირი უპირატესობა, უბრალოდ აზერბაიჯანს აქვს უპირატესობა მასთან. რუსეთს აქვს ბჭყალებში ვალდებულება, კვლავ ვიმეორებ, ჩარევის ვალდებულება, დამოუკიდებლად იმისა, თურქეთი იქნება თუ არა სომხეთის მოწინააღმდეგე. უკაცრავად, თურქეთი იქნება სომხეთის მოწინააღმდეგე თუ აზერბაიჯანი. რატომ? იმიტომ რომ სომხეთი კოლექტიური უსაფრთხოების ხელშეკრულების ორგანიზაციის წევრია. ოღონდ იმ შემთხვევაში, თუ ეს ყველაფერი გასცდა ყარაბაღის კონფლიქტს. სომხეთის არმიაში სულ მსახურობს, აქვე ამასაც ვიტყვი, 45,000 ჯარისკაცი და სამხედრო მოსამსახურე ოფიცერი. სომხეთის არმიის ბიუჯეტი არის 625 მილიონი დოლარი. დღევანდელი კურსით, ხოთაჩოვის, აი ლართან რო დავადაროთ, ეს არის დაახლოებით 2 მილიარდი ლარი. მთლიანი შიდა პროდუქტის 4,5%-ია ეს ბიუჯეტი. საერთაშორისო მომწოდებლები, ანუ მომმარაგებლები, სომხეთს ყავს 2, რუსეთი, ეს არ უნდა გაგიკვირდეთ ცხადია და ალბათ არც ჩინეთის თაობაზე უნდა გაგიკვირდეთ ინფორმაცია ამ მიმართვებით. სომხეთი აკი ვთქვი კიდეც არის კოლექტიური უსაფრთხოების ხელშეკრულების ორგანიზაციის წევრი და მე ჩავიკითხავ ამ ორგანიზაციის, ანუ ოდკბ-ს მიზანს. რუსულად მქონდა სიმართლე გითხრათ მომზადებული, მაგრამ მე ვთარგმნე. ოდკბ-ს მიზანი მისი წევრის სახელმწიფოების ტერიტორიებისა და ეკონომიკური სივრცის დაცვა სამხედრო პოლიტიკური აგრესიის დროს მისი, ანუ ოდკბ-ს წევრის სახელმწიფოების არმიების გამოყენებით. მაგრამ ლავროვის სიტყვების ლავროვი, საგარეო საქმეთა მინისტრი რუსეთისა. გავიხსენოთ, თუ საგარეო საქმე აგრესია განხორციელდა სომხეთზე, ეს განხილული იქნება რუსეთზე თავდასხმად. ოღონდ კვლავ ვიმეორებ, აქ არ იგულისხმება, მაღალი ალბათობით მაინც ესე ვთქვათ, უშუალოდ ყარაბაღის ტერიტორია, რომელიც სომხეთს უკვე რახანია ოკუპირებული აქვს. სერგეი ლავროვია ამ სიტყვების ავტორი. ალბათ გადამგდებიავლორი ლავროვი ყოველ შემთხვევაში თუ სომხური პრიზმიდან, პოზიციიდან შევხედავთ, თუ რუსეთი არ ჩაერია ეხლა ამ პროცესში. ვისაუბროთ აზერბაიჯანზეც. აზერბაიჯანის არმიაში მსახურობს 125,126 სამხედრო მოსამსახურე. აზერბაიჯანის სამხედრო ბიუჯეტი იქ ხო 625 მილიონი იყო დოლარში. აზერბაიჯანის სამხედრო ბიუჯეტი არის 2,3 მილიარდი დოლარი. ეხლა ლარს დავადაროთ კვლავ, ჩემი მათემატიკით გამოდის დაახლოებით 7 მილიარდი ლარი. მილიარდი ლარი. საერთაშორისო მომწოდებლები არიან ისრაელი, რუსეთი, თურქეთი, უკრაინა, ჩინეთი, ამერიკის შეერთებული შტატები, აღარ ჩამოვთვლი ხა, დაახლოებით 25 სახელმწიფო, საფრანგეთი, ჩეხეთი. რეგიონის მასშტაბით აზერბაიჯანი რასაკვირველია სამხედრო თვალსაზრისით ყველაზე ძლიერი სახელმწიფოა, ამას წყალი არ გაუვა. თუ რუსეთი კონფლიქტში სომხეთის მხარეს არ ჩაერია, დროთა განმავლობაში აზერბაიჯანს მიუხედავად იმისა, რომ მას ალბათ ბლიცკრიგის ჩატარება უნდა და ამ მიმართებით არ გაუჭირდება დროთა განმავლობაში სტრატეგიული სიმაღლეების დაკავება და მერე შესაძლოა ყარაბაღის დაბრუნებაც კი. ხოლო აზერბაიჯანი წესით მადლიერი უნდა იყოს პუტინისაც, თუ რუსეთი არ ჩაერია ამ კონფლიქტში, რომელიც ამ ჩაურევლობის გამო რას მოსთხოვს ალიევს ანუ ბაქოს, ახლა ვერაფერს ვიტყვი ამაზე. მოსთხოვს თუ არა რამეს და თუ მოსთხოვს, რას მოსთხოვს. კიდევ ერთი სომხეთში გიუმრიში განთავსებული პრინციპში ასამოქმედებლად მაინც მზადყოფნი რუსეთის 102 სამხედრო ბაზა კვლავ ვიმეორებ არის საქართველოსთან არც თუ შორს, ზუსტად თუ ვიტყვით, კვლავ ვიმეორებ 230 კილომეტრი თბილისიდან, ხოლო მაგალითად ახალქალაქიდან სულ რაღაც 90 კილომეტრი შემშლია კილომეტრი არის გიუმრის ბაზამდე. ბაზაზე აღარ არიან წევამდელები, ისინი მთლიანად დაკომპლექტებულია პროფესიონალებით, რომლებიც საკონტრაქტო სისტემაზე არიან, სულ 4,000 სამხედრო მოსამსახურეა ბაზაზე და კვლავ ფაქტი, ბაზა სომხეთში, სომხეთის წინა ლიდერებს რა ვუთხარი, 2054 წლამდეა დაკანონებული, ამიტომ არ გამოვა ჩემი მოსაზრებით ეს ლიეტვა, ლატვია, ესტონეთის გამეორება, ალიანსის გამეორება, კავშირის გამეორება კავკასიის რეგიონში, მათ შორის, იმიტომ რომ 2054 წლამდე
რა უთხარი სომხეთის ლიდერებს არის დაგანონებული რუსეთის სამხედრო ბაზა. უნდა ვთქვათ ესეც რაც უშუალოდ ჩვენთან კიდევ დამატებით არის კავშირში ეს რომ აი ესეთი მდგომარეობა ახლა. ამ დღეებში გავრცელდა ინფორმაცია, ესეც უნდა ვთქვათ, რომ ეთნიკური სომხებით დასახლებულ საქართველოს რეგიონში, კერძოდ ჯავახეთში და უფრო კონკრეტულად ახალქალაქში დაიწყო მოხალისეების შეკრება, სიმართლე ითქვას ეს ინფორმაცია ბევრგან არ გავრცელებულა და მაღალია ალბათობა, რომ ეს იყო fake news-ი, რომლითაც იბრძვის და იბრძვის რუსეთი ჩვენს წინააღმდეგ. ნახეთ რამხელა ედიტორიალი გამომივიდა, მაგრამ ვარაუდობ რომ საინტერესო. გვარიანად გადაჭარბებული ამბავი იყო, მაგრამ იმის გამო რომ ასეთვე მაღალი ალბათობით საქართველოს ტერიტორიაზე მუშაობენ და მეორედ მიწევს ამის გამეორება, ხიად თქვათ რუსეთის სპეცსამსახურები, არც ამგვარი ფეიქ ამბებია გამორიცხული და არც ფეიქ ამბებს ვინჩივის ასეთი მოძრაობები. აგრეთვე არც ის რომ სამხედრო ან ჰუმანიტარული კორიდორის გაკეთება მოსთხოვონ საქართველოს და პასუხი იქნება თბილისს არ ვიცი. მოკლედ ურთულესი პოლიტიკური საჭადრაკო დაფაა ჩვენს წინ ახლა დღევანდელ დღეს ურთულესი თემაა ეს და ნაჩქარევი დასკვნების შესაძლებლობა მეც წამწდა, მაგრამ ალბათ გასაკეთება ამ ნაჩქარევი დასკვნებისა არ შეიძლება. ამიტომ ისევ ფაქტებს მიუბრუნდეთ და გულახდილად ვიტყვი, რომ ჩემი აზრითაც ამ ჩემს ედიტორიალში იყო ფაქტების ერთგვარი სიმწირე, დეფიციტი, დანაკლიც მხოლოდ ერთგვარად შეავსებს განსაფუძხვერია სიუჟეტი, რომელსაც ოდნავ მოგვიანებით შემოგთავაზებთ.